ამ ქეთს ვიხრი დაწყებულია ეს 24 წელი არ დადგა საშველი რომ ამ ადამიანს მიეცეთ ღირსეული ნორმალური ასე ვთქვა თავისი შრომის ღირსეული დაფასება. აი მე ქეთს ვიხრი მაწინაშე აი ესეთი ენთუზიაზმზე მუშაობენ ამდენი წელი. ამდენი წელი ის ამოუღებდა და ამოუღებინა ხმა მოსამართლობა სწორედ იმან რომელიც არა და არ დამთავრდა ამ ქვეყანაში. აი ეს ერთი აზრის დიქტატი რომ მე რასაც მინდა იმას გავაკეთე. ეს ასე არ არის. და როდესაც ჩვენ დავგებით ამას და საბოლოოდ მინდა ვთქვა მაშინ ჩვენ გავიმარჯვებთ. ყოველთვის გავიმარჯვებთ და ძალიან დიდი მადლობა აი ეს ნებისმიერ თქვენგანს რომელიც აქ ვძანდებით, იმიტომ რომ ხვალ ჩვენ დაგიდგებით გვერდში. ზეგის დაგიდგებათ, აი ესე შეიკრება საზოგადოება, რომელსაც სახელმწიფოებრივად მოაზროვნე საზოგადოება ჰქვია და არა დაკსაფსულება.